Să consultați să agendă PMCG, Moria Tasuțdauri, Lis Sakartvelos, Economicuri, Climatis, Mimohiloagana, Ahlaro, Melic, Noember și Chatarda. Să agendă să snobit cu atmosfera Economicuri, Climatis, Samutsma, Expert, Mașeia Pasa. Economist Ebis Gamukit, Huis Mihaduit, Oria Tasuțdauri, Lis Meut, Hekvartal și Cartoli Economist Ebis Sakartvelos, Mimdinare Economicuri, Dgomare, Obas, Dade, Bita, Dapa Sebet. Matișe Paseba, Robert Zoria Tasuțdauri, Lis Mesame, Quartal Tan, Aseve, Oria Tasuțdauri, წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით გაუმჯობესებულია. Თუმცა გამოკითხული ეკონომისტების მოლოდინი საქართველოში მომდევნო 6 თვის ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით უარყოფითია. 2022 წლის მეოთხე კვარტალში მომდევნო 6 თვის ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ მოლოდინი გაუარეს და იმ პოზიტიურ პროგნოზთან შედარებით, რომელიც ეკონომისტებს მომდევნო 6 თვის მიმართ ჰქონდათ, როგორც 2022 წლის მესამე კვარტალში, ასევე 2021 წლის მეოთხე კვარტალში, ნათქვამია მიმოხილვაში. Ეკონომიკური კლიმატის მიმოხილვის მიხედვით გამოკითხულმა ექსპერტებმა საქართველოს ძირითადი მაკროეკონომიკური ინდიკატორების პროგნოზი გააკეთეს, რომლის მიხედვით 2022 წელს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის მოსალოდნელი ზრდის პროგნოზი საშუალოდ 9.5% შეადგენს. Ამასთან მომდევნო 6 თვის განმავლობაში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, ეკონომისტები ინფლაციის კლებას ელიან. Ამჟამად ქართული ლარი დოლარისა და ევროს მიმართ ნაკლებად არის შეფასებული და რუსული რუბლისა და თურქული ლირას მიმართ კი უფრო მეტად არის შეფასებული, აღნიშნულია მიმოხილვაში. გამოკითხულმა ექსპერტებმა ასევე საქართველოს ძირითადი მაკროეკონომიკური ინდიკატორების პროგნოზი გააკეთეს. მათი პროგნოზებით უახლოეს 6 თვეში, გასულ 6 თვესთან შედარებით, როგორც ექსპორტის, ასევე იმპორტის მოცულობის ზრდა მოსალოდნელი. თუმცა გასულ 6 თვესთან შედარებით მომდევნო პერიოდში მოსალოდნელია ექსპორტის მოცულობა უფრო ექსპორტის მოცულობის უფრო ნაკლებად ზრდა, ვიდრე იმპორტის, რაც მოსალოდნელი სავაჭრო ბალანსის გაუარესებას გამოიწვევს, ნათქვამია მიმოხილვაში. ინფლაცია, ცხოვრების ხარჯების ზრდა, შრომითი ემიგრაცია, ეს ის ძირითადი საკითხებია, რომლებსაც ეკონომისტები ქვეყნის ეკონომიკის ძირითად საფრთხეებად ასახელებენ. გამოკითხულთა 90% ფიქრობს, რომ მაღალი ინფლაცია ამჟამად საქართველოს ეკონომიკას დამატებით მაღალ ან ძალიან მაღალ საფრთხეს უქმნის. უმრავლესობა მაღალი საფრთხის შემცველ გარემოებებად უკრაინაში რუსეთის ომი 67%-მა და ცხოვრების ხარჯების ზრდა 72%-მა ეს დაასახელა. ამავდროულად რესპონდენტთა ნახევარი მიიჩნევს, რომ რუსეთის მოქალაქეების იმიგრაცია საქართველოში ამჟამად საქართველოს ეკონომიკისთვის მხოლოდ დაბალ ან ძალიან დაბალ საფრთხეს წარმოადგენს. ეკონომისტთა ნახევარზე მეტი 61% კი მიიჩნევს, რომ შრომითი ემიგრაცია საქართველოს ეკონომიკისთვის მაღალი ან ძალიან დიდი მნიშვნელობის საფრთხეა. Ამის საპირისპიროდ 11% ფიქრობს, რომ შრომითი ემიგრაცია საქართველოს ეკონომიკისთვის საფრთხეს საერთოდ არ წარმოადგენს. Პოლიტიკის რომელი მიდგომა იქნება ყველაზე ეფექტური საქართველოში ინფლაციის დასაძლევად? ამ კითხვის საპასუხოდ გამოკითხულ ეკონომისტთა 94% ფიქრობს, რომ საქართველოში ინფლაციის დაძლევაში გამკაცრებულ ფისკალურ პოლიტიკას ძალიან მაღალი ან სულ მცირე ზომიერი ეფექტიანობა მაინც ექნება. 89% ინფლაციის დაძლევისთვის გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობის ჯერა. მეორე მხრივ კი ხელფასების კონტროლი და ფასების კონტროლი ინფლაციის წინააღმდეგ არაეფექტიანი ან ძალიან დაბალი ეფექტიანობის მქონე ზომები ისე შეფასდა. მხოლოდ 6% მიიჩნევს, რომ ფასების კონტროლი შეიძლება მაღალეფექტიანი იყოს და არც ერთი რესპონდენტი ხელფასების კონტროლს ინფლაციის წინააღმდეგ მაღალი ეფექტიანობის მქონე ზომად არ ასახელებს. თითქმის 70% არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ დამატებითი ზომების მიღება არ არის საჭირო და ზეწოლა, რომელიც ინფლაციის მაღალ დონეს იწვევს, დროთა განმავლობაში თავად დასტაბილურდება. გიორგი ხიშტოვანი მიერთდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა გიორგი. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი, პირველ რიგში მოდი ავხსნათ, რა მიზანი აქვს ამ კვლევას და თქვათ გარკვეული პერიოდულობით ეკონომიკური კლიმატის ამგვარად შეფასებას და რატომ არის აქცენტი, ესე ვთქვათ, ეკონომისტებზე? ელენე, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ამ პროდუქტს უკვე მეოთხე წელია ვამუშავებთ, როდესაც კვარტალში ერთხელ ხდება 60-მდე ეკონომიკისტის გამოკითხვა და იდეაში ეკონომისტები, იმიტომ რომ აქ ამ კვლევის ფარგლებში აქცენტი მაინც კეთდება ეკონომიკის მდგომარეობაზე, არ ფოკუსირდება ეს მაგალითად
biznesist mdomareobastan dakavshirebit, ak saubari aris ai im dziritadi macroeconomicul parametrebze, romelic criticulat mnishnolovania economicuri ganvitarebistvis da meore mkhriv chven qoveltvis gvak eseti specifikuri damatebiti kitkhvebi, romlitats gvinda rom movisminot da shevajerot is pozitsiebi rats sakartveloshi economistebs gaachniat. Da, rad să nu știu lovan de mimecnia. Este arien tirita ta da mi-a nebi romle bici. Asta e visajero subseși. Acti uroben, rogorți analiticosebi, rogorți experte bici. Și să bem isat. Își ni matșoris cnia ni molodineps romle bici. Matse atelobri unda. Și cum naș șem drumi realoba. Și să bem isat. I am tipis expertizis. Caertiane buli, șegere buli poziția. Tu li trodzi am niște lovan. Îmi știi srom. Mim din arii dumneavoastră obașe opasă, dar ați tăvaria, da, arăne că lebnișnolovani ce mi-a zis, mama vali, exitis prognozi, condes upro, mrava un hriv, da na huli. Ok, ai am otchit lis, când mă obașe, să nem prognoze, bam de miua, sacme, Gheorghi, tu, itsuleba, is accente, bi, tu, cuat, gamutsueve, bi, tu, cuat, șepase, bi, ai am economiste, bi, hridan. Da, ira, rami martule, bit atroptim, dobrom, me, hla, magalita, drodesat, sais, bolo, cavikit, ca magalita, ciromiti, emigrația, arist, salsaka, dzalien, gamok, etili, se odkvat, gamok, sueva, romul, sa, ce heba, practiculat, hla, economist. Pirulia, ce mi-e odkva, sakond, magalia, arist, ais, sizuste, prognozire, bisnatil, si, odesat, magalita, cuent, lista, sa, spisive, kithevit, economist, sau araudo, economicul, disce, sa, hep, da, isinia, ketement, avien, prognoz, Shirad is realur ședex emtkhova. Radce eheba drois ganmavlobashi dinamikas realurad ki ratkma unda vtkvat pandemiis periodshi ashkarad ro daakvirdet aim chven vizuals am chven angarishi ashkara iqo ro mzime resetsiashi iqo ekonomika tsan sainteresod iqo danakhuli es aghdgenis periodi bolo 3 kvartali vart egrezodebul bumis ვიყავით ეგრეთ წოდებულ ბუმის ფაზაში და აშკარად აი გზნობოდა კიდევაც 22 წელი არის და იქნებოდა საკმაოდ მაღალი ზრდის მქონე წელი ეკონომიკის და ძალიან საინტერესო არის აი ამჟამად ეხლანდელი დაკვირვება როდესაც ერთი მხრივ როგორც წელენი აღნიშნე ერთ-ერთი საუკეთესო შეფასება გვაქვს მიმდინარე ეკონომიკური მდგომარეობის და არ მახსენდება მგონი ასეთი მაღალი შეფასება ქონოდეს ბოლო 4 წლის განმავლობაში როცა ვსაუბრობთ მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობაზე მაგრამ ამავდროულად გვაქვს უარყოფითი პროგნოზი როდესაც ვკითხეთ ეკონომისტებს როგორ მდგომარეობას ელიან მომავალი 6 თვის შემდეგ და შესაბამისად და მეტიც ეს პროგნოზი არის გაუარესებული წინა პროგნოზთან შედარებითაც ხო ესეც ეს დინამიკა აქედან გამომდინარე აი ეს ამას ინგლისურად ქართულად სამწუხაროდ კარგი ტერმინი არ გვაქვს დაუნსვინგს ეძახიან როდესაც დაღმასვლის რისკი ჩნდება ეკონომიკაში ასეთი ასე ვთქვათ პიკის შემდეგ და შესაბამისად ძალიან საინტერესოა რომ ეს ეკონომისტების ერთობლიობა სერიოზულ რისკებს ხედავს რომლის წინაშე დგას საქართველოს ეკონომიკა 2023 წელს და სწორედაც აი ეს შეიძლება იყოს რაღაცა სიგნალი რომ საკმაოდ მაღალ რისკიანი და მაღალ ვოლატილური იქნება ეკონომიკური და თუნდაც 23 წელს. გიორგი, აი ეს ვთქვათ რა დამატებითი ფაქტორები დაინახეს ამ შემთხვევაში ეკონომისტებმა, როდესაც ეს პროგნოზი, აი ეს დაუნსვინგი, როგორც ჩვენ თქვი, დაიდენტიფიცირეს. ამ ნაწილში ელენე, ჩემი აზრით, ჩვენი ეს დამატებითი კითხვები, რასაც მათუსვანთ, ვცდილობთ რომ იქ დავაიდენტიფიცირო ის მიზეზები, რის გამოც ესეთი შეფასებებს ვიღებთ. Ამ შემთხვევაში რამოდენიმე ფაქტორია, რომელიც აღსანიშნავია. Ხო, პირველი ეს არის მაღალი ინფლაცია, რომელიც ასევე გამოიკვეთა როგორც ნომერ პირველი პრობლემა საქართველოს ეკონომიკის. შესაბამისად, ამას ვიტყოდი როგორც ერთ-ერთ გამოწვევას. მეორე გამოწვევა ეს არის დაკავშირებული ემიგრაციის საკითხებთან. ვიცით, რომ ერთი მხრივ ყველა დამსაქმებელი წუწუნებს მათ შორის თქვენ ნეთერებში იმასთან დაკავშირებით რომდენად უჭირს ადამიანების დასაქმება და მეორე მხრივ ვიცით რომ ემიგრაციის დინამიკა არის მზარდი და შესაბამისად რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა იმიტომ რომ როგორც წესი ბოლო პერიოდში მოსახლეობის განსაკუთრებით პროდუქტიული ნაწილი იღებს გადაწყვეტილებას ემიგრაციასთან დაკავშირებით და ასევე აღნიშნავდი იმას რომ აი ამ
ეს შოკური პოზიტიური ეფექტი, რასაც ჰქონდა ადგილი 22 წელს რუსეთ-უკრაინას ომის დროს, როდესაც დიდი ნაკადი ძირითადად რუსი ემიგრანტების, მაგრამ აგრეთვე უკრაინელი და ბელორუსი შემოვიდა საქართველოში, ამან გამოიწვია ჩემი აზრით საკმაოდ მაღალი გაზარდა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი და პოზიტიურად იმოქმედა ზოგადად ეკონომიკურ მდგომარეობაზე ქვეყანაში. დღეს ცოტა სხვა რისკები არის, ეს კონფლიქტი რაღაცა სტაბილურ, მაგრამ ძიმე სიტუაციურად თიაგით და შესაბამისად აი ეს უარყოფითი ეფექტები შესაძლოა, რაც ქონდა და სავარაუდო ექნება ომს სამეზობლოში, შეიძლება 23 წელი იყოს სწორედ აი უარყოფითი ეფექტების ასახვის წელი, როდესაც 22 წელი, როდესაც ახლა გულწრფელად როცა ვსაუბრობთ, ბევრ პარამეტრი ეკონომიკური პოზიტიურად განვითარდა, სწორედ იმიტომ, რომ მაგალითად იმიგრაციის საკმაოდ დიდი ნაკადები იყო საქართველოში 22 წელს. აბსოლუტურად გეთანხმებით, აი ამ ბოლო, ესე ვთქვათ, თქვენ ბოლო ფრაზიდან და ბოლო დასკვნიდან გამომდინარე, მინდა გკითხოთ, თუ აფასებინებთ ამ ადამიანებს ასევე ვთქვათ პოლიტიკის გადაწყვეტებს და ვთქვათ რამდენად სწორი არის ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც უპირისპირდება აი ამ გამოწვევებს, ხომ? საკმაოდ აქცენტი არის მაგალითად ფასების კონტროლთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს მოდის ვთქვათ ეკონომისტებისგან, იმიტომ რომ ესენი ამ საფრთხეს ხედავენ, რომ შესაძლოა აქამდე მივიდეს ეკონომიკური პოლიტიკა ქვეყანაში, თუ ეს უბრალოდ თეორიული შესაძლებლობა არის, რომელსაც ისინი ასევე აფასებენ. ამ შემთხვევაში ეს ფორმულირების ეტაპზე ჩვენ ვაფორმულირებთ ამ კითხვებს და შესაძლო პასუხებს, ხოლო შემდეგ უკვე ის რაც შეიძლება იყოს ესე ვთქვათ რეპერტუარში პოლიტიკის გადაწყვეტების და იქიდან მერე შესაბამისად ეკონომისტები იღებენ გადაწყვეტილებას, რას რა მიაჩნიათ როგორც შესაძლოს გადაწყვეტა კონკრეტული პრობლემის. მაგალითისთვის, მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ, კითხეთ რა არის მთავარი გამოწვევა და დაფიქსირდა რომ ეს არის მაღალი ინფლაცია, აქ ჩვენ გვაინტერესებდა სათხედავენ, ანუ რაში ხედავენ გადაწყვეტას და მაღალი ინფლაციის გამოსავალს. ძალიან საინტერესო დაკვირვება იყო, რომ 2-3-ზე მეტი ეკონომისტები თვლის, რომ რაღაც ზომები არის მისაღები და უმოქმედობა არ არის სწორი პოლიტიკა. ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო დაკვირვება. მეორე ძალიან საინტერესო დაკვირვება იყო, რომ ფისკალური პოლიტიკის გამკაცრება იყო დაანახული როგორც ერთ-ერთი გამოსავალი, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორც ჩანს ეკონომისტები არ არიან მარტივად რომ ვთქვათ ახტოვანებული იმ ფისკალური პოლიტიკის გადაწყვეტებით, რაც ამჟამად აქვს სახელმწიფოს და შესაბამისად თვლიან, რომ შეიძლება ის გადაწყვეტები, რასაც გვთავაზობს მთავრობა, არ იყოს სწორი, როცა საუბრობთ ინფლაციის შენელებაზე, როგორც თავარ გამოწვევაზე. და რაც ჩემთვის უფრო საინტერესოა, გიორგი, არ ვიცი შენ რა სიტყვი, მაგრამ ამავდროულად ისიც, რომ მხოლოდ საქართველოს ეროვნულ ბანკს არ მიიჩნევენ, ესე ვთქვათ, ინფლაციის შემამცირებლად, ესე რომ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, მანდატი მისი, ან მხოლოდ მონეტარული პოლიტიკა არ არის დანახული, როგორც ერთადერთი გზა, რის მიხედვითაც შეიძლება რომ ფასები ქვეყნას. აქ ორ მხრივად შეგვიძლია შევხედოთ, ხო, როდესაც თუ ვცაუბრობთ აქ მთავრობის გადაწყვეტებზე, როცა ესეთი ჭარბი საგადასახადო შემოსავალი იქნა მიღებული წელიწადში, იმ პერიოდში, როცა მაღალი ინფლაცია ჰქონდა ეკონომიკაში, ერთი მხრივ და აქაც აღნიშნავენ თვითონ ეკონომისტები და მეც ვიზიარებ ამ მოსაზრებას, სწორი იყო, რომ სახელმწიფო ვალის შემცირებისკენ იქნა მიმართული ნაწილი ამ ჭარბი შემოსავლის. ამიტომაც ჩვენ როდესაც ვკითხეთ რამდენად როგორ აფასებენ აი ამ პარამეტრებს მაკროეკონომიკულს, რომელიც ბიუჯეტის პროექტში არის გათვალისწინებული. კი, მაჩვენებს დეფიციტის შემცირებასაც. ხო, პოზიტიურად იქნა ეს შეფასებული, მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ, რომ მიღებული იქნა ზომები, რა თქმა უნდა, ობიექტურად იმ სოციალური გარემოს გათვალისწინებით ეს არის სწორი, როდესაც დიდწილად მცირე მასშტაბით ხელფასების გაზდაზე მიმართული იქნა ეს ჭარბი შემოსავალი, მაგრამ მეორე მხრივ ვიცით, რომ მაღალი ინფლაციის პირობებში ხელფასების ზრდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის კარგი მოსახლეობისთვის, ამან შეიძლება ისეთი მექანიზმი აღმოქმედოს, რომელმაც დაგვტოვოს ამ მაღალ ინფლაციურ გარემოში ძალიან დიდხანს. აქედან გამომდინარე,
ის რომ economiștii თვლიან რომ თავრობასაც აქვს პასუხისგებლობა, როცა საუბრობ ჩვენ ინფლაციასთან ბრძოლაზე და მისი პასუხი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გადაწყვეტილებები სწორად იყოს მიღებული. კი, იმიტომ რომ მარტო უბრალოდ თქმა იმის რომ ჩვენ გვაქვს 10%-იანი ინფლაცია და მოდი ახლა საჯარო მოხელეებს გაუზაროთ 10%-ით ხელფასი, ეს მეც ვთვლი რომ არ არის გადაწყვეტა. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბოლოს თქვათ, ვის გამოადგება ეს კვლევა, ვისთვის ვისთვის ატარებთ ამ კვლევას? Ამას ვატარებთ საზოგადოებისთვის. ჩვენ გვადგება ფაქტია. Ამას ვატარებთ გადაწყვეტილების მიმღებებისთვის, მაგალითად ჩვენ გვაინტერესებდა ეკონომიკისტების პოზიცია დაკავშირებული აი მოგებების გადასახადის საკითხთან და ძალიან საინტერესოა რომ მაგალითად ჩვენი კვლევის მიხედვით ყველაზე მეტი ეკონომისტი აღნიშნავდა რომ მიაჩნია რომ მაგალითად საბანკო სექტორზეც უნდა იცელდებოდეს ესტონური მოდელი გადასახადის. Ამ დროს ხედავთ პოლიტიკას რომელიც აბსოლუტურად საპირისპირო მიმართულების მიდის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რისკები, რასაც ეკონომისტები ხედავენ ეკონომიკაში მიღებული ქნას გადაწყვეტილების მიღების მიერ როგორც სიგნალი და მაგალითად ამ შემთხვევაში სიგნალი არის რომ ინფლაცია არის მთავარი პრობლემა და შესაბამისად ინფლაციის პრობლემის გაძლევის გარეშე ის ობიექტური ეგრეთ წოდებული დაღმასვლა ეკონომიკის რომელსაც ველოდებით 23 წელს დაღმასვლაში გულისხმობ იმას რომ ობიექტურად ყველა ვაღიარებთ 10%-იანის და ვერ გვექნება თუ გვექნება 4%-იანი უკვე მაღალი შედეგი იქნება თუ ინფლაციის პრობლემა არ გადაიჭრა და ისევ დარჩა ახლოს ორნიშნა მაჩვენებელთან ეს იქნება სერიოზული სოციალური პრობლემების მიზეზი. Mesmes, ughurmesi madloba, Georgi, ძალიან საინტერესო კვლევის, ძალიან საინტერესო წარმოდგენისთვის, Georgi Khishtovani, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი იყო ჩემს სტუმარში.